მოგესალმებით, მე ვარ ჟურნალისტი და ტელეწამყვანი ნანა ავალიშვილი და Silk Universal-ზე წარმოგიდგენთ გადაცემას კონსულტაცია ვეტერინართან. გადაცემაში დღეს ნახავთ. Რა უნდა ვიცოდეთ პაროვირუსული ენტერიტის შესახებ, რეალური შემთხვევები და ვეტერინარების რჩევები. Rubrica Stumari. Იორკების ოჯახი, ჟურნალისტ გოდერძი შარაშიას ოჯახში. Რამდენი ძაღლი ყავს გოდერძი შარაშიას და რას აძლევს ემოციურად ეს მას? Მაღალ კვალიფიციური კადრებითა და თანამედროვე აპარატურით აღჭურვილი 24 საათიანი ვეტერინარული ცენტრი ზოოპლაზა გთავაზობთ ვეტერინარული მომსახურების სრულ სპექტრს. Profilaktikuri procedurebi, dehelmentizatsia, vakcinatsia, chipireba, pasportizatsia. Terapeuli patologiebis mkurnaloba. Ghrghnelebisa da phrinvelebis spetsialistis konsultatsia. Khirurgiuli operatsiebi, osteosintezi, meanginekologia, stomatologia, kpilebis gatsmendis chatvlit. Dermatologia, garegan parazitebze damushavebis chatvlit. Ოფთალმოლოგია, ლაბორატორიული დიაგნოსტიკური გამოკვლევები ადგილზე, ვიზუალური დიაგნოსტიკა, ციფრული ექოსკოპია, ელასტოგრაფიის და ექოკარდიოგრაფიის ჩათვლით, ციფრული რენტგენი, კონტრასტული გამოკვლევის ჩათვლით, ძაღლისა და კატის ინფექციური დაავადებების ხარისხობრივი და რაოდენობრივი სწრაფი დიაგნოსტიკა, სისხლისა და შარდის ლაბორატორიული გამოკვლევა. Biochimiuri გამოკვლევის და ჰორმონალური სტატუსის გამოკვლევის ჩათვლით. Მისამართი თბილისი, კოსტავას ქუჩა 67. Ყველა პროცედურა ერთ სივრცეში. ზოოპლაზა, მუდამ თქვენი ოთხფეხა მეგობრების ჯანმრთელობის სადარაჯოზე. Ჩვენი გადაცემის წარმოდგენია ვეტერინარული ცენტრი ზოოპლაზა. Დღეს სწორედ ამ კლინიკიდან გთავაზობთ ჩვენი მაყურებლისთვის უაღრესად საინტერესო დოკუმენტურ მასალას. Ეს 4 თვის სამოედის ლეკვია, Snow. Მისი მეპატრონე თათია კუჭუხიძე გვიამბობს, რომ Snow ძალიან აქტიური და მხიარული ლეკვია. Თათიამ ერთი კვირის წინ შეამჩნია, რომ ცხოველი შეუძლოდ გრძნობდა თავს და ვეტერინარულ ცენტრ ზოოპლაზას მიაშურა. Ეს არის სამოედის Snow, არის 4 თვის, დაახლოებით ერთი კვირის წინ შევამჩნიეთ, რომ ცოტა შეუძლოდ გრძნობდა თავს, რაც გამოიხატებოდა იმაში, რომ არისო ისეთი აქტიური, როგორიც არის ხოლმე ზოგადად. მარ გამოხატავდა ისეთ სითბოს ჩვენს მიმართ და უფრო ჩვენგან იგრძნობოდა იმის საჭიროება, რომ სითბო და ყურადღება აკლდა. Საბოლოო ჯამში, როცა მოვიყვანეთ ექიმთან, აღმოჩნდა, რომ ჰქონდა მაღალი ტემპერატურა, რაც განპირობებული იყო იმით, რომ სავარაუდოდ დავარღვიეთ კარანტინის ზომები, რომელიც ლეკვს დაახლოებით 4 თვის განმავლობაში სჭირდება კომპლექსური ვაქცინაციის სრულად დამთავრებამდე. Ჩვენ შემთხვევაში ორი ვაქცინა გვქონდა გაკეთებული, დარჩენილი იყო კიდევ ორი ვაქცინაცია და როგორც ჩანს, სადღაც რაღაც გაგვეპარა. Ну, საბოლოო ჯამში დაახლოებით 6 გადასხმა გავიკეთეთ და გამოჯანმრთელდით. Snow-ს პაროვირუსული ენტერიტი დაუდგინდა. Როგორც ირკვევა, ლეკვს დაწყებული ჰქონდა ვაქცინაციის პროცესი. Როგორც ცნობილია, ვაქცინაციის სრულ დამთავრებამდე არ შეიძლება ცხოველის გარეთ გაყვანა. Snow-ს მეპატრონეს ლეკვი აცრების დამთავრებამდე ეზოში მაინც გაყავდა, რასაც ეს შედეგი მოყვა. ექიმი ლაბორანტი ვიქტორია კოვალსკაია Snow-ს შემთხვევის შესახებ გვიამბობს და ლეკვების ახალბედა მეპატრონეებს რეკომენდაციებს აძლევს. Რამოდენიმე დღის წინ ჩვენს კლინიკაში შემოვიდა სამოედი Snow. Სამოედს აღენიშნებოდა უმადობა, ფაღარათი და ღებინება. ეჭვი ვიტანეთ პარვოვირუსულ ენტერიტზე, ჩაუტარდა ტესტირება, ბიონოტის სწრაფი ტესტი.
რომელიც გვიჩვენებს 15-ში პასუხს და სამ დაავადებაზე არის, ანუ პარვოვირუსული ენტერიტი, კორონავირუსული ენტერიტი და პარაზიტი ლამბლიოზი. Სამწუხაროდ სნოუ დაუდასტურდა პარვოვირუსული ენტერიტი. Ეხა მიმდინარეობს მისი მკურნალობა გადასხმების, იმუნოსტიმულატორების და ანტიბიოტიკის სახით. Აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ სანამ ვაქცინაცია არ დამთავრდება, არავითარ შემთხვევაში არ გაიყვანოთ თქვენი ლეკვი გარეთ. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება აიკიდოს რაიმე ვირუსი. Ეს კი 5 თვის ზუზუა. ზუზუ კიდევ ორ ლეკვთან თავის დაძმასთან ერთად იზრდებოდა. Მისი პატრონი ფიქრობდა, რომ რამდენადაც ლეკვებს სხვა ცხოველებთან შეხება არ ჰქონდათ, დაცულნი იქნებოდნენ. ამიტომაც არ ჩქარობდა ლეკვების ვაქცინაციას. Თუმცა სანდრო სამადაშვილის ვარაუდი მცდარი აღმოჩნდა. ზუზუს და დაიღუპა. შეუძლოდ მყოფი ზუზუკი, როდესაც კლინიკაში მოიყვანეს, მასაც ისევე როგორც სნოუს, პაროვირუსული ენტერიტი აღმოაჩნდა. Სამი ლეკვი მყავს, ერთად ცხოვრობდნენ. Ერთს ასე ვთქვათ, კუჭის მოქმედებაზე ეტყობოდა, რომ რაღაც ისე არ ქონდა, როგორც უნდა ქონოდა და თან მოწყენილი იყო, მაგრამ გამოცდილება არ მქონდა ამ ვირუსის და თან ჩაკეტილ ტერიტორიაზე ცხოვრობენ, ძაღლი არ შედის და თვითონაც გარეთ არ გადიან და აქედან გამომდინარე არ ვიფიქრე, რომ ვირუსი ექნებოდა, ვიფიქრე, რომ ადგილზე რაღაც მოძებნა შეჭამა და ამის ბრალია მეთქი და მოწყენილობაც მაგას დავაბრალე, ანუ ვირუსი არ მიფიქრია. ჯერ აცრელი არ მყავდა. გუშინ ერთ-ერთი ლეკვი აღარ დამხვდა და მერე უკვე განსაკუთრებული დაკვირვება დავიწყე დანარჩენ ორზე, მათ შორის ზუზუზე. ზუზუს გუშინ აღმოაჩნდა, რომ მასაც ენტერიტი აქვს და დაახლოებით ხუთ დღიან მკურნალობას გადის, გადასხმებით, რეგიდრონით და სხვადასხვა წამლებით, დიეტით და ასე შემდეგ. მეორე დას ჯერჯერობით არ აქვს არანაირი სიმპტომი. შესაბამისად, ჯამში სიმპტომი, რაცაც უყურებ, არის მოწყენილობა, ღებინება და კუჭის მოქმედება შესაბამისი. შესაბამისში გულისხმობ მათ შორის როგორც, რა ვიცი, სითხელეს, ასევე ფერს და რაც უფრო უარესდება მდგომარეობა, როგორც ჩანს, უარესი არის, იმიტომ რომ დაღუპული ლეკვის დანატოვარი, ასე ვთქვათ, დამხვდა და ვერ გავარჩიე სისხლი იყო თუ კუჭის მოქმედების შედეგი. ამიტომ აი ამ პატარა გამოცდილებით, რაც მაქვს ორდღიანით, ეს შემიძლია ვთქვა, რომ თუ ძაღლი მოწყენილია, პლუს ამას თუ ებინება აქ და კუჭის მოქმედება გაუარესებულია და განსაკუთრებით იმ შემთხვევაში თუ აცრა არ გაგიკეთებია ან დააგვიანე, საყურადღებო არის. ექიმი ვეტერინარი თეიმურა ზალადაშვილი ამბობს, რომ ვაქცინირებული ცხოველი უფრო მარტივად უმკლავდება ნებისმიერ დაავადებას. ზუზუს შემთხვევა შესაბამისად უფრო რთულია. თუმცა ექიმები, რაც შესაძლებელია, ყველაფერს აკეთებენ. ზუზუს მდგომარეობაც თანდათან უმჯობესდება. გუშინ შემოიყვანეს ეს პაციენტი კლინიკაში ღებინებით, ფაღარათით, დაცუტებული იყო ორგანიზმი, ანუ ანემიური იყო, ლოწვანი გარსები და დეჰიდრატაცია აღენიშნებოდა ცხოველს, ანუ გაუწყლოვანება. რა თქმა უნდა, პატრონს გამოვკითხეთ, აცრების ჩატარებული ჰქონდა თუ არა, არ ჰქონდა გაკეთებული არანაირი ვაქცინა, ამიტომ ჩავთვალეთ საჭირო, რომ გამეკეთებინა ნაწლავური ინფექციაზე, ანუ ენტერიტზე ტესტი. ჩავატარე ტესტი და რა თქმა უნდა, ორ წუთში პასუხი მოგვივიდა, რომ იყო პაროვირუსი. შესაბამისი მკურნალობა დავიწყეთ გუშინ. ჩაუტარდა გადასხმები, ვიტამინები, ანტიბიოტიკი, შვატი, რა თქმა უნდა. და სხვათაშორის დღეს უკეთესი შედეგი გვაქვს გუშინდეთა შედარებით. უფრო კარგად გამოიყურება, უფრო ხასიათი არის მოსული, ხალისია, ტემპერატურა რა თქმა უნდა დაურეგულირდა. და კარგად მიმდინარეობს მკურნალობა. გარდა ამისა, სახლში დაინიშნა პრეპარატების მკურნალობაც, ეს აუცილებელია, რომ არ მოხდეს ორგანიზმის გამოფიტვა, სითხეების სახითაც დაინიშნა პრეპარატები და აბების სახითაც, რა თქმა უნდა. გვაქვს პრევენცია, რა თქმა უნდა, და მაქვს მე დიდი იმედი, რომ უფრო კარგად იქნება. მისი ფიზიკური აღნაგობიდან გამომდინარე, კუნა იყო და შეუძლია ამ იმუნიტეტის გაძლიერება უფრო ჩემი ხარჯით, მეც დავეხმარები, რა თქმა უნდა, და გვექნება კაი შედეგი, რა თქმა უნდა. არის მაგის საშუალება, გვაქვს.
მისი ორგანიზმი მაძლევს მსაშოლებას და დიდი იმედი მაქვს რომ გამოკეთდება. Parovirusul enteritit ziritadat lekobis daavadeba, khasiatdeba khepinebit da pagharatit, kuchnazlavis sisxmdeni antebit, gauzqlovanebit, miokardiumis dazianebit, mkurnalobis ararsebobis shemtkhovashi strapis sikudilit mtavreba. Daavadebis gamomtsovia virusi, romelit sakmaot gamzlia fizikuri da kimiuri zemokmedebis mimart. Daavadebis simptomebisa da mimdinareobis shesakheb kvesaupreba ekimi veterinari Likadvali. Parovirusul enteritis, strafat mimdinare, infecție ორი ძალიან საშიში დაავადება არის. Ძირითადად ინფიცირდებიან 6 კვირიდან წლამდე ძაღლები. Ინკუბაციური პერიოდი შეიძლება მერყეობდეს 2 დღიდან 14 დღემდე. Დაავადება, რა თქმა უნდა, შეიძლება განვითარდეს ზრდასრულ ძაღლებიც კი დაინფიცირდნენ. დაინფიცირება შესაძლებელი არის როგორც პირდაპირი კონტაქტით დაავადებულ ცხოველთან, ასევე წვეთოვანი გზითაც და მექანიკურად შეიძლება გადამცემი იყოს საყოფაცხოვრებო ნივთები, მეპატრონის ტანსაცმელი, ფეხსაცმელი. Კლინიკური ნიშნებიდან აღსანიშნავია უმატობა, სისუსტე, ხებინება, მაღალი ტემპერატურა, დაავადების განვითარების შემდგომ ეტაპზე ემატება სისხლიანი ფაღარათი, დეჰიდრაცია და ხდება მიოკარდიუმის დაზიანება. Საპროფილაქტიკოდ მნიშვნელოვანი არის დროული ვაქცინაცია და ყველა იმ რეკომენდაციის გათვალისწინება, რასაც ვეტერინარი ექიმი გასცემს. ეს კი 3 წლის ლილოა, თათია დვალიძის ოჯახის საყვარელი ოთხფეხა წევრი. ლილოს რამდენიმე თვის წინ ლეკვები ეყოლა. Გარკვეული პერიოდის შემდეგ კი თათიამ შეამჩნია, რომ მის საყვარელ ოთხფეხა მეგობარს მოშარდვა უჭირდა. Ეს გახლავთ ლილო, რომელიც არის 3 წლის ჩვენი ოჯახის წევრი. Ავჩახს შეუცვლელი არსება, რომელმაც ყველანაირი სიხარული შემოიტანა ოჯახში, შვილი ვითული. Ქონდა ორსულობა, 5 ლეკვი ყავდა და შემდგომ დაეწყო შარდვის დროს თითქოს არასრულებდა შარდვას და მოყვებოდა წვეთები, რომელიც რაღაცა განსხვავებული რაღაც მუქი ყვითელი შეფერილობის იყო და სუნი ჰქონდა. Და ისეთი შეფერილობა ჰქონდა შარდს, რომ თვითონ ბეწვით შეუღება მოჭრის გარეშე, ვერანაირად ვერ გაუწმინდეთ, ესე რომ ვთქვათ. შემდგომ ხოთაშორის ამ გადაცემის საშუალებით შევიტყვე ამ კლინიკის შესახებ და მოვიყვანე ეხოსკოპიაზე, სადაც რაღაც ცვლილებები დაფიქსირდა თირკმელზეც, ღვიძლზეც. Ზოოპლაზაში კონსილიუმი შედგა. ლილოს საჭირო ანალიზები და ტესტები გაუკეთეს. გამოცდილმა ექიმმა ვეტერინარმა ინარო ხაძემ ექოსკოპიური კვლევა ჩაუტარა. ექიმებმა დაადგინეს, რომ ლილოს შარდის ბუშტის პრობლემა აქვს. ზუსტი დიაგნოზი დასმულია, მკურნალობა დანიშნულია. Რამდენიმე დღის წინ ჩვენს კლინიკაში შემოვიდა პაციენტი კოკერსპანიელი ლილო. ეხოსკოპიამ აჩვენა, რომ თირკმელი მორფოლოგიურად იყო შეცვლილი, ღვიძლი ასევე იყო მორფოლოგიურად შეცვლილი და დაენიშნა შემდეგი ანალიზები იმისთვის, რომ გამოვრიცხოთ ვირუსები, როგორიც არის ლეიშმანიოზი, ერლიხიოზი, რაც იწვევს შემდგომი თირკმლის, ღვიძლის და ელენთის მორფოლოგიის შეცვლას. საბედნიეროდ ლილოს ანალიზებმა აჩვენეს, რომ არ აქვს არც ერლიხიოზი და არც ლეიშმანიოზი და სხვა სისხლის პარაზიტი არ ყავს. ასევე თირკმლის ფუნქციები საბედნიეროდ ლილოს ჰქონდა ნორმაში. Панкреасის ფუნქციები საბედნიეროდ ლილოს ჰქონდა ნორმაში და ღვიძლის მორფოლოგიის შეცვლისთან გამომდინარე ჩაუტარდა ღვიძლის ბიოქიმიური ანალიზი, რამაც აჩვენა ფუნქციების დარღვევა. ლილოს დაუდასტურდა ინფექციური ცისტიტი, ჩაუტარდა ლილოს შესაბამისი მკურნალობა და ეხლა კარგად გრძნობს თავს. როდესაც ასეთი ჩვილები ჩამოვიდა ცხოველი, ტკივილები ქონდა ჯერ მუცლის მიდამოში, დასუსტებული იყო, აუცილებლად ჯერ ჩავატარე ჩვენ ინფექციურ დაავადებებზე, რა თქმა უნდა. როდესაც
sau saciro teste bi chautar da da urti pasuhebi miviget chon chautar saciro tro chatarebuli qo gamokulebebi ekoskopis mikhedvit chautad ekoskopia da ekoskopis aputsoze dadginda rom anu sasharde mili shardis bushti tirkmelebis problema khonda didi raodenobit Chanda și gineto cușebit, rațmia nici nu se simar sunt anu anteba e o șadis bucitit dihani. Mi s-a putut să zic, au dat asistul să aibă analize, tehnic, gamocoleva, aseve, șadis gamocoleva, da, rațmia da tulebe pe eco. Am tulebe s-a putut să zic, ce-mi merit avit, uite, gata smebi, anu cu naloba. Vine de la tganața, cistiti acum o citanță. Es chiar că am cunoscut magram. Este mai să aniște nașură, pură trebuie unda movatunot. Auzilebeli am mici capătileba. Torși să zilebeliar ro. Iseu că nu i-ți arde cestiți. Cestiți stau de nașa zileblat. Auzilebeli a xomirode să xoveli trebuie ciuze movari tu auzileblat. Îmi tară tu gauții da mutlis mi dăm și zilebat. Iseu că nu i-ți arde cestiți. Როგორც ცნობილია, შარდის ბუშტის ანთება, ანუ ციститი, სხვადასხვა მიზეზებით შეიძლება იყოს განპირობებული. Თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში, ჩვენი საყვარელი ოთხფეხა მეგობრები გაციებას უნდა ავარიდოთ. Ახლა კი ჩვენს ეთერში რუბრიკა სტუმრის დროა. Მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმარი ტელეწამყვანი ჟურნალისტი გოდერძი შარაშია, რომელმაც მოგვიყვანა თავისი არაჩვეულებრივი ოთხფეხა მეგობარი. Მოგესალმებით გოდერძი და წარმოგვიდგინეთ თქვენი ოთხფეხა მეგობარი. Პირველ რიგში მოგესალმებით, მაყურებელს მოგესალმებით. Ხო, მეგობარს ვამბობთ ხოლმე ესე, ხო, გამოთქმაც ოთხფეხა მეგობარიო, მაგრამ პრინციპში შვილია უფრო, ვიდრე მეგობარი, თუმცა შვილის მეგობარია მერე, მაგრამ მოკლედ სტატუსი მას ასეთი აქვს, რომ მაგალითად სახში ვერ ვისაუბრებთ ცხოველი თუ ავად არის, ან შეიძლება ოდესმე მოკვდეს, ან რაღაც, აი ამ თემებზე ჩვენ არ ვსაუბრობთ, არასდროს არ ვშოულობთ, ეს ძალიან, ხო, ძალიან რთული თემა, რაც იმას ნიშნავს, რომ ესენი გიყვარს შვილივით, იმიტომ რომ ესენი ჭამენ შენთან ერთად, ძინავთ, წვანან შენთან ერთად, ცეირნობენ შენთან ერთად, ცხოვრობენ შენთან ერთად. ზოგჯერ შულზე მეტად დამჯერები არიან, მიბრუნდი, მობრუნდი, დაჯექით, მამა ნახე, აბა იქეთ მიდი, აბა ახეთ მოდი, ყველაფერი ესმით. ამ ქალბატონს ენდი ქვია. Მოკლედ ეს ბრიტანულია თვითონ, მისი წინაპრები ძალიან ცნობილები იყვნენ ბრიტანეთში, რამდენადაც მე ინფორმაცია მაქვს იმ ადამიანისგან, ვისგანაც ეს მყავს. Მისი ბებია ერთ-ერთი ჟურნალის გარეკანზეც კი იყო, ხო, და ამით ჩვენ ვამაყობთ, რა თქმა უნდა, და ვტრაბახობთ. ეს ბრიტანული წარმოშობის არის, ბედველების დინასტიიდან არის. გოდერძი, როგორი კომუნიკაბელური წეღან, ეხა გავიცანი, მოვეფერე და როგორი ალერსიანი. მაყურებლისკენ ესე არ დავჯდეთ უფრო, აი ასე. მე მინდა მაყურებელს უთხრა, რომ დღეს გოდერძის ოჯახში არის მატება. გოდერძის ჰყავს კიდევ ერთი. კი, მე მყავს ენდის შვილი ფაბი. Acum vitrui rău, ne zic că e Fabi, n-a chevrat Britanelia, dar n-a chevrat Svania, Gishkaria. N-a chevrat Gishkaria, n-a da e trova. Gishkaria n-i rău, acceve vșiț. Ne Svane bize an, mi-o să dăm i-o să cumpăr. Megrele bize an Svane. Ki, kata megrele, pau, schimbaton. Ხო და ამიტომ მას დღეს დილით მრავალშვილიანი დედა გახდა, 4 გოგო და 1 ბიჭის დედაა. Ანუ ამ ენდის შვილიშვილები არის. ესე იგი ჩამოყალიბდეთ ახლა ოჯახის შემადგენლობა. ენდი? ენდი ის წარმოდგენილი ბებო. ბებო, ენდის შვილი ფაბი, რომელმაც გააჩინა 4 გოგო და 1 ბიჭი. Da, ყავს სიამის კატა გადუნა. ანდრიამ პირველი სიტყვა რას თქვა? Ეს არის გადუნა და ამიტომ არ დავკარგეთ ეს სიტყვა და დავარქვით კატას. Თორე რას ნიშნავს არ ვიცით. Ძალიან მაგარია, ძალიან მაგარი ამბავე და გოდერძი, მე ვიცი რომ
თქვენ მიამბობდით, აი საოცარ ფანტასტიკურ ურთიერთობებზე ერთმანეთთან ცხოველ. კი. მოდით უამბოთ. როგორ არის, იცი? ჯერ ეს ერთი მოდით დავიწყოთ აქედან, რომ ძალიან ხშირად არის, რომ იცით რა ამ ქვეყანაში ისე ჭირს და სოციალური პრობლემები არ არის, ძაღლი არ ადამიანი. მე ვეთანხმები. Ხშირ შემთხვევაში საქართველოში, აი სიმართლე რომ გითხრათ, აი ცხოველის კულტურა, აი ბოლო პერიოდში აი ქუჩაში ნახავთ ძალიან ბევრ წყვილებს, გოგონებს, ბიჭებს, ასაკში ადამიანებს, რომლებიც ცხოველებს ასე იერნებენ, ხო? ეს არ იყო მაინც და მაინც დიდი კულტურა, თუნდაც ავიღოთ 10 წლისინ, ხო? ბოლო პერიოდში. ის რომ კი. მაგრამ რა არის, იცით? ეს იმას არ ნიშნავს, რომ რამე პრობლემები მოიხსნა. მე მესმის. Დღეს საქართველოში არ არის ცხოველების უფლებები იმდენად დაცული. ცხოველების კი არა, ადამიანების უფლებები არ არის დაცული და ჩვენ ასეთ ქვეყანაში გვიწევს ჯერ ცხოვრება, მაგრამ სადღაციდან ხომ უნდა დავიწყოთ? რაღაციდან ხომ უნდა დაიწყოს? მაგალითად, მე არ დამავიწყდება გელა ჩარკვიანი, რომელიც ბრიტანეთში ელჩი იყო ჩვენი, ერთხელ ლონდონში გადაღებაზე ვიყავი და გელასთან ჩავწერე ინტერვიუ და ბატონი გელა თვითონ როგორც ჩანს უყვარდა ცხოველები და ერთხელ მიყვება რომ იციო საელჩოსთანო კატა ცხოვრობს ერთ კორპუსშიო და დილითო მეო რომ მოვდივარო საელჩოშიო ის საპირისპირო საწინააღმდეგო მხარეთ მოდისო სეირნობს დილითო და გზაზე რომ გადმოდისო ტროტუარზეო არც კი მოსდის აზრად რომ შეიძლება მე მას წიხლი ამოვარტყაო ამიტომ ის მოდის ასე გაჭიმული და მე უნდა გადავიციო რომ კატა გავატარო მიხდით? ანუ მაგალითად აქციაზე ვიყავი, აქციაზე და რომ ადამიანი რაღაცას დაუშავებს ცხოველს და აი მაჰათმა განდის ნათქვამია რომ სახელმწიფოს შემდგარობა განისაზღვრება იმის მიხედვით თუ როგორ ვეპყრობით და როგორი დამოკიდებულება გვაქვს ჩინაური ცხოველების მიმართ. რა შეეხება სოციალურ პრობლემებს, მე მაქვს ჩემი მოსაზრება, გოდერძი. როგორც უჭირთ ადამიანებს, ისევე უჭირთ ცხოველებს, ხო? ანუ ჩვენ კარგად ვართ თუ ავად ვართ, მე პირადად მივიჩნევ და საბედნიეროდ არ ვარ გამონაკლისი და ბევრი ადამიანი ასე ფიქრობს, უნდა დავეხმაროთ აუცილებლად, ნუ ხარ დესაც ოჯახში ყავს თავისთავად ცხადია ზრუნა უმასზე, მაგრამ მიუსაფარ ცხოველებს. ანუ აი ძალიან მძიმე თემაა ეს, მე ძალიან მანერვიულებს და ძალიან მიხარია რომ ადამიანები ამ ბოლო დროს ძალიან დიდ კეთილშობილებას იჩენენ. კი ბატონო, მე მაგალითად ლონდონში აი იმ გადაღებაზე, როდესაც ბატონ გელა შევხვდი, აქციაზე ვიყავი გადაღებულის, მაქვს თევზის უფლებებს იცავდნენ. ეხა ამ ქვეყანაში რომ თქვა რომ თევზის უფლებებს ვისავ სასაცილოა, ხო? მაგრამ იქ ისეთი ზესახელმწიფოა და იქ მესმის ეს ბუნებრივი ამბავია და ჩვეულებრივი რომ ვიღაცა თევზის უფლებს იცავს, ვიღაცა ირმის უფლებს იცავს და ასე შემდეგ. ჩვენ ელემენტარული პარკი შირო ძაღლების ასეირნო და ცხოველების უნდა იყოს ახლა შემოდის დედაქალაქში როცა რეაბილიტაციას ატარებენ პარკების და ახლა უშვებენ. აი თვით შეგნება ადამიანების რომ ისიც სულიერია, იცით როგორ მანერულებს ეს ამბავი, იმიტომ რომ როდესაც ოჯახში იზრდება ბავშვი და ბავშვს ესმის რაღაც აგრესია თუნდაც ქუჩის ცხოველის მიმართ, როგორ წარმოგიდგენია შეიძლება ის გაიზარდოს კარგ ადამიანად? არა, ვერაფერი. აი სულიერის მიმართ, როდესაც დავშოთ იგივე დედა, мама, მშობელი, ბებია, ვიღაცა რაღაცნაირად აგრესიას გამოხატავს. ნუ ეს ხომ საშიშია ცხოველისთვისაც, ადამიანისთვისაც, სახელმწიფოსთვის, თითოეული ჩვენგანისთვის. ხო, პოტენციურად მე გეთანხმები აბსოლუტურად. ეხლა ნახე, მე ეს ძალიან მიყვარს. ეხა ეს მე როგორ მექცევა? აი მაყურებელიც ხო ხედავს. როგორ შეიძლება ეხა მე ეს ადაშვილივი და ადამიანივით არ მიყურებდეს, ხო? ეს ხო უმწეო, ამას მოფერედით მეტი ხო არაფერი არ უნდა და სიამოვნება მოაქვს. ჩემი შვილი აი 17 წლის არის და მან ისე რა ქვია, მას უნდა და ძალიან და დღეს იცი საღამოს ზოგჯერ რამდენჯერ ყოფილა, როგორ ცხოვრობდით, როცა ესენი ჩვენ სახლში არ ყავდნენ. იმდენად თერაპია, იმდენად რაღაცნაირ ურთიერთობაა, ხო? აი მაგალითად საღამოს, როდესაც ისე რა ქვია, უნდა გადავნაწილდეთ ეხლა საძინებლებში, ხო? აბა ვერ ხვდებიან რომელს გაყვნენ რაღაცა და მაგალითად ჩემი შვილი ასე იღლიაში ამოიდებს კატას და წაიყვანს, ესენი ჩვენთან არიან. ხო, რას მიშლის, ხო? პირიქით, მისი მოფერება, მისი მოვლა
ულა იმ რომ ჩემი შვილი მას უვლის ეს ძალიან სასიამოვნო საყურებელია ხო ეხა თბილისში ყოველას ეზო არა ხო ამიტომ კორპუსებში ასეთი ცხოველი მინდოდა მე სოფლებში მაგალითად ეზოში ჩემს ეზოში ყავდა ხო რა თქმა უნდა ხო არაფერს არ ეთხოვს განსაკუთრებულს კი ბატონო ხა ყובה უნდა ყოველას არა ხო ერთი რამე აუცილებლად უნდა ვთქვა მე არ ვიცი ეს ვინ უნდა დაარეგულიროს სახელმწიფომ უნდა დაარეგულიროს კერძო ბიზნესმა უნდა დაარეგულიროს თუ რაღაცა მე ძალიან ბევრი მეგობარი მყავს ვისაც ცხოველები ყავს ვინც მაგალითად ცხოველთა თავშესაფრები აქვს ხო იგივე ქალბატონი რუსუდან ხუნწარია რომელსაც ძალიან დიდ პატივს ემე ხო წუხან ეხა რა ხდება ლეკვების აცრები მისი ძალიან ძვირი ღირს ყველაფერი ეს მიხვდით მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრი მაღაზია გაიხსნა მაინც თითო აცრა თითო ლეკვის 25 ლარი ღირს როგორ უნდა თხოვო ადამიანს რომ ძაღლი რომ გააჩენს დაუშვათ ხო როგორ უნდა უთხარო რომ მიიყვანე და მაგალითად 5 ლეკში 100 ლარი უნდა გადაიხადო მარტო აცრა ხო ძალიან ძვირია ეს რაღაცნაირად უნდა და ცოფსე რაც არ არის საკმარისი საჭირო აუცილებელი ძალიან ძვირია, ბევრი რაღაცეები ძალიან ძვირია და ამიტომ თუ გინდათ რომ ადამიანებს უყვარდეთ ცხოველები და აი რაღაცნაირად ყავდეთ ადამიანებს ცხოველები, რაღაცა ვიღაცებმა ხელი უნდა შეუწყონ ამ ამას, იმიტომ რომ ყველას არა აქვს ამის ფუფუნება, ხო? ნელ-ნელა რაღაცნაირად ამ ეტაპამდე და სხვათა შორის აი ხალხის აქტიურობა არის ძალიან დიდი, იცით? ერთმანეთს რაღაცნაირად ფულს ურიცხავენ, მართალია დარეგულირებული არ არის, მაგრამ ისაც როგორ შეუძლია ისეთი ხო მაგრამ ეს ხვის გამოთხელ გაწოდენილიც ხო არ იქნება სულ ეს თავისთავად არ არის საკმარისი მაგრამ ის რომ აქტივობა მაღალია ეს უკვე ნიშანია იმის რომ საზოგადოებაში მოთხოვნილება გაჩნდა წინ წავედით და აქტუალურია ეს საკითხი და მე ერთი თხოვნა მაქვს კიდე ცხოველების ყოლა არ არის მარტივი ამბავი მას მიდგომა ჭირდება, მას რაღაცები ჭირდება, მოვლა ჭირდება და ვისაც ცხოველი ყავს. ნუ აიყვანთ თუ არ შეგიძლიათ მისი მოვლა. მაგალითად ძალიან ხშირად სოციალურ ქსელებში როდესაც წერენ რომ აი გოგონა მაიყვანა მაგალითად ცხოველი და ერთხელ მიატოვა ქუჩაში, მერე მანქანამდე არტყა და მოკლა და მერე არის ამბავი, ჩივილი, ცხოველის ყოლის უფლება უნდა ჩამოართვას. არ შეგიძლია მოდის გამონ უღარ აიყვან ცხოველებს, ხო? დაუთმეთ მათ ვისაც ან აჩუ მათ ვისაც მისი მოვლა შეუძლია. მოდის გამო ცხოველის ყოლა არ უცი. ჩვენ ძალიან ნერვიულობთ, ვისაც ცხოველები გვყავს, ანუ მათ მიმართ დამოკიდებულების გამო ნერვიულობთ. იცით, ჩვენ როდესაც ამას შვილი ყავდა და ერთ-ერთ ვინც წაიყვანა ენდის შვილი, რამდენიმე ხნის შემდეგ დაეღუპათ ეს ვერ აგიხსნით, როდესაც ამ გოგონას შეყვარებულმა ბიჭმა დარეკა, რომ შემთხვევითო ხო არ ყავთ კიდეო და რატო რა ხდება ხო წაიყვანეთ თქვენ თქოდა, ესე მანქანა დაეჯახა და მოკლედ უბედური შემთხვევა მოხდა და ეს გოგო ლოგინათ იყო ჩავარდნილი 10 დღე, ხმას ვერ იღებდა და ზუსტად მისი მსგავსი, აი იმის მსგავსი უნდა და ნუ ჩვენ არ ყავდა და ამიტომ დააგველო და მომდევნო ჯერზე თუ აღარც მახსოვს როგორ იყო, მაგრამ იმდენად განიცადა ეს ამბავი. მეც, როდესაც ესენი არ მყავდა ადამიანები, რომ ამბობდნენ რომ ჩვენო ცხოველიო ძაღლი მოგვიკვდაო თუ კატა მოგვიკვდაო და დეპრესიაში ვიყავითო, ცოტათ გულში ფიქრობდი ადამიანო, ნუ რა არის ახლა ეს. ხო, ახლა დღეს უკვე ხვდები როგორც არის, ამიტომ მარტივად ნუ გააკრიტიკებთ ადამიანებს, რომლებიც ყვებიან ძაღლის სიყვარულს ან კატის მოვლის შესახებ. ანუ გოდერძი, რასაც წაული გოგვა, მომიყევთ, მე ვიცი რომ თქვენი კატა უვლიდა. კი, ეს პატარა იყო რომ მოვიყვანეთ, კატა უკვე გვყავდა სიამის და საოცარი იყო ამათი ურთიერთობა. მე ენდი, ეს ენდია, ამისი შვილი ფაბი რო დავიტოვეთ, იქ იყო ესეთი ის რო როდესაც ამათ დავაბანავებდით და რო გავაშროთ სადღაც ადგილებში სისველი ხო შეფო და ეს კატა ამათ უშრალებდა და ლოკავდა. როდესაც ამან რამდენიმე ხნის მერე, წლების მერე მეორედაც რო გააჩინა, რძე არ ჰქონდა და შვილმა იმ ფაბიმ, რომელიც დღეს თვითონ გახდა დედა, იმ ფაბიმ
amis șvileps, anu tavis, dadzmeps, dzudzumoacova, anu, ucoeboda, șignita, da, mere anu, ragața, ceava, cuitiseti rom, ragața, argartule, boda, imdenat mzrun, liho, misi, debisat, sau, țari, de tpili, am bau, de roguri, simboluri, adhest, cu anistum, roba, ce-am studiat și Rodesats, ai endis șvils, huti, lecuișe, țina, da, chide, vert, cal, ghiluț, sau, ramind, da, mechit, ham, ai, cu an, cauta, halgazrda, șvili. Taudeți așa că să fac hartă de comandă. Ai emoții urâtă de atunci când fac sâmbă. Ai codertistuist, cu niște uglistuist. Ai băuștanuri tertobișe. Să cred mă dite emoții urm care să vii sau brod. Iți doi bolnavi care sunt. Zalian dite terapia. Terapia. Ai magalitat. Erti suliac ce mă uglis rodis. Da, îți trebuie mati dabanis procese. Co ai subanen, sulvartcnis. Mere argegonotrom ubralot este davartcnis. Am ragața mi se țeli mie bit ragața tmis gasastorebele bit usorebe po vartcnilobes uketes batono kipa Andrias magalitat ai chamis drosats kaltashi uzis eseni epereba mudmivat ai pataraobidan kho anu Andrias ak mzrunveloba mat mimat ganzakutrebit ai magalitat daiqebs khome zogjer ro ai shen upro endi giqvars shen fabi giqvars da ai kata imdenat rato ar giqvars anu imdenat rato ar giqvars Nu știu, tu îmi dai nătcata să arve tămâșe birogor să am, adică mi-ți spui, își cată ada ese verge tămâșe birogor să eseni. Chiar tânii simți să te scunare pe arii. Chiar, chiar. Chiar, da, am mi-ți Da, ai sim, chiar, am asta înat, ese când chemovi da, o tăcitan da, de dami se obne, baro, răgat sau circulia, coc ataso. Chiar, zălian înerviula. Хода, ce mă mogle ma uxna, ro ara ușau se zan tavisit gaițovs an mourcheba an ekimtan miviqant. Qobel dghe umoçbebda. Aba da upataravda tu ara. Хода, моглет мере ме да чема моглет мивхтит ром зан ганицди да ам катис рагаца им жиркулис амбас рагацас да даванахет ром кובה габуцлиерет рагацები ро мас ванахет ром ჩვენ катазе имазе мета взрунавт видре акамде иго да амити цота გავუ ნეიტრალეთ ნერვიულობა. Ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ კიკინა გვაქვს ნანახი გა? კი, ნახეთ თქვენი კიკინა. ეს მაყურებელსაც ვაჩვენოთ. ვაჩვენოთ მაყურებელსაც როგორი გაპრანჭული და სასწაული გოგოა. მარა სახშიც ასე დავდივართ ჩვენ რომ იცოდეთ. თავის თავად ხადია რა თქმა უნდა. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. Არაფრის წარმატებები თქვენ. Ძალიან კარგია, რომ ეს გადაცემა გაქვთ, ეს რუბრიკა გაქვთ, ადამიანებს ეხმარებით, რომ გაუწევთ, ბევრმა არ იცის, ხო, ეს ვეტერინარია, ბუნებრივია, ეხმარებით, ამას უნიშნავთ, დაავადებას ეუბნებით, როგორ მოიქცეს ეუბნებით, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არის იბნევა ადამიანი, ხო, არის. ხო, ეს შევები ძალიან მნიშვნელოვანია. Beori televizia da gane bivrebuli bi am seti formatis gadatsemebit ar aris. Ega zalian midoda es gadatsema gameketebina icit. Ფიქრობ არის საჭირო და აქტუალური და აი დადასტურდა გარკვეული პერიოდის შემდეგ დრომ დადასტურა ზოგადად ასე ხდება ხოლმე იმიტომ რომ შეკითხვა არის ძალიან ბევრი მაყურებლების მხრიდან და ვცდილობთ როგორც შეგვიძლია სათანადოდ და ასევე მეორე ბლოგში აი როგორც ახლა ეს ულამაზესი ქალბატონი სხვა ოთხფეხა მეგობრებით მოვიწვიოთ ხოლმე თავის არაჩვეულებრივ პატრონებთან ერთად და წარუდგინოთ საზოგადოებას და გავაცნოთ. კი ბატონო. მადლობა გოდერძის სტუმრობისთვის და კიდევ გვეწვიეთ თქვენს მეორე ოთხფეხა მეგობართან ერთად, როდესაც უკვე გაივლის სათანადო დრო და ეს შესაძლებელი იქნება. კი ბატონო. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის, არა ენდი. დღეს ამით გემშვიდობებით ჩვენ კვლავ და კვლავ გთხოვთ დაეხმარეთ მიუსაფარ ცხოველებს ისე როგორც შეძლებთ. თქვენთვის სტუდიაში ჟურნალისტი ნანა ავალიშვილი მუშაობდა მომავალ შეხვედრამდე.